ქუთაისის ტორპედომ თურქეთში შეკრება დაასრულა. გუნდმა ბოლო შეხვედრა ალმაატის კაირათთან გამართა და 0-1 დამარცხდა. ტორპედო უკვე სამშობლოშია. ქალაქის საფეხბურთო კლუბი 24 თებერვალს სუპერთასის მოსაპოვებლად თბილისში საჩხერის ჩიხურას დაუპირისპირდება. თამაში რო შევაფასოთ, დავმარცხდით, რაც ძალიან ცუდია, მაგრამ იყო ბევრი ძალიან კარგი მომენტები, რაც დაუშვა დავალებები, იყო ბევრი რაღაც გამოვიდა, ქონდა ის მომენტები, რომელიც ვერ გამოვიყენეთ და უბრალოდ უყურადღებობის გამო ცოტა კონცენტრაცია დავკარგეთ ბოლო წუთებში და გაგვივიდა გოლი. ვიტყოდი, რომ ესეთი თამაშები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გუნდისათვის, იმიტომ რომ რაღაც ესეთი დონის გუნდები შეხვდებიან ლიგა ჩემპიონთა ლიგის აპლიკაციოზე და ეს გამოცდილებაც გამოგვადგება. ძალიან კარგი შეთამაშეთ დღეს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი თამაში ჩავატარეთ. შედეგით, რა თქმა უნდა, ყველანი უკმაყოფილოები ვართ. შეგვეძლო გამარჯვება ამ თამაში და ვფიქრობ, რომ ეს მაინც მოსამზადებელია, გავიარეთ ორკვირიანი მოსამზადებელი. იყო 4 თამაში და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი, ეს თამაშები წაგვადგება ჩვენ ჩემპიონატში და მინდა ვთქვა, რომ ეხა მოახლოებული თამაშია სუპერთასია და ქუთაის ტორპედოს არ მოუგია ეს ტიტული და ძალიან კარგი იქნება და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ტიტულით დავიწყოთ ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, სეზონი და შევხვდეთ სულ მზადყოფნაში.